პოლიციელმა წყალს უგომოდ და კიდევ არამეტი და არამეტი რომ მქონოდა ხელფასზე. არა, ერთ განყოფილებაში ვმუშაობდით. გვერდი გვერდ მაგიდებზე ვისვენდით და მთელი დღეები მივჯდარებოდით. და. მაგრამ ლობამ ეს მე ის გიორგია. ვეგ ვეგეტარიანელი როა. გიორგი. მისი ნოუთბუქის ეკრანზე მუდამ სხვადასხვა პლანეტა ჩნდებოდა. ცხადია, განსუფრებული ვიყავი ვოვას საქმიანობის მასშტაბით. ეს მართლაც საოცარი იყო. ზოგჯერ პროგრამაში რაღაც ახალი ჩნდებოდა. ვოვა ყოველთვის მიხსნიდა. აი, შეხედე. ჭიჭა კერში უყუდე? ეს ისეთი შთამბეჭდავი იყო. რა თქმა უნდა. ჭამე!